Надежда Савченко, რომელსაც ორი რუსი ჟურნალისტი სიმკვლელობაში ადანაშაულებენ, შიმშილობა გამოაცხადა. გადაწყვეტილების მიზეზი სასამართლოში მისი დასკვნითი სიტყვის გადატანა გახდა. Прокуратурам Надежда Савченкосათვის 23 წლით თავისუფლების აღკვეთა მოითხოვა. Რუსული მხარე უკრაინელ სამხედროს ლუგანსკის ოლქში ორი რუსი ჟურნალისტის სიმკვლელობაში ადანაშაულებს. Прокуратурის მტკიცებით, Савченком საარტილერიო ცეცხლის სოფელ მეტალისტის მშვიდობიან მცხოვრებლებს გაუხსნა, რა დროსაც რუსეთის სახელმწიფო ტელევიზიის თანამშრომლები დაიღუპნენ. Დაცვის მხარე ამტკიცებს, რომ Савченко რუსი ჟურნალისტების გარდაცვალებამდე ტყვედ ჩავარდა.